შეურაცხყოფას რომ მოგაყენებენ, საკადრის პასუხს გაცემ და შეურაცხყოფა მომაყენე, საკადრის პასუხი გავეცი. ის ხელკეტი რომ მიჭირავს, მაგათ წავორთვი და დაუბრუნე ოღონდ სხვა ფორმით. მხარდამჭერი ვარ, დიდი ხანია, არა მარტო ეხლა, 2009-დან ზოგადად ვებძვით რაღაც ამ ზოგადად ეს ამათ რეჟიმს და 2012-დან დაწყებული, 2012-ში ზუგდიდში ვიყავი და ეხლაც მხარს ვუჭერ, რა პრობლემა არის? პროვოკაცია იყო, გენაცვალე, პროვოკაციაზე წამოვიდნენ. დიახ, მიზანშე ნიკა მელიასგან იყო, პირადად ნიკა მელიასგან, რომელიც ზონდერს გვიწოდებს. და არის ფაქტები, სადაც თვითონ პირველი ზონდერია. და ზონდერი არის ადამიანი, ვინც მალავს სახეს და ჩვენ არ უმალავთ ჩვენ სახეს. ჩვენ ვართ ის სახელგანთქმული სპორტსმენები, რომელიც დღესაც მე ვმუშაობ, ახალგაზრდებს ვზრდი იმისთვის, რომ სახელი მოვუტანოს ქვეყანას და ჩვენ ქვეყნის აღმშენებლობაში მონაწილეობთ. რა სახის პროვოკაცია იყო? სიტყვიერი შეურაცხყოფა იყო ის? სიტყვიერი შეურაცხყოფაც იყო, ქვების როლაც იყო და აი დამ ბეისბოლის ბიტა დამარტყეს ხელში თავიდან რაც დაიწყო მაგდო, იმიტომ ვაჩერებდი, მეთქი გაჩერეთ რაღაცა და ეგრევე გამომიხანეს დამარტყეს და ჩვენს ბიჭი არის ჩვენი, დაფიქსირებულია, სხვათა შორის ის მისული იყო სამედიცინო იმაში და დაფიქსირებულია, რომ ქვა ჩაარტყეს თავში და თავი გაუტეხეს.